აი ქალბატონიკას მინდა ვკითხო რომ როდესაც ხა ამ სხულ თემებზე ვსაუბრობთ მაინც აი ადამიანების დონეზე როცა დავდივართ ჩვენ ნახეთ რომ მათ უქმნის პრობლემას არ მხოლოდ საოკუპაციო რეჟიმი და რა თქმა უნდა ყველაზე დიდ საოკუპაციო რეჟიმის არსებობა ამ ქვეყანაში საერთოდ ოკუპაციის როგორც ფაქტის გაფორმებული აქტის არსებობა მაგრამ პლუს ამას ემატება საკ ბერკეტი ზეწოლის ბერკეტი და თიქცა საქართველოს ხელისუფლების ეს რეგულაცია ხომ აი რატომ რა შთაბეჭდილება გრჩებოდ რატომ ადგას ხელისუფლება ასეთ გზას რომ ხუთდღიანი каранტინი დაუწესოს მოქალაქეებს, რომლებსაც შეიძლება სხვა მეთოდების გამოყენებით მოიფიქროს უფრო სხვა ფორმები, რომ მართლაც და დაუცველად შემოუშვოს ისინი კონტროლირებად ტერიტორიებზე. აი, რასთან გვაქვს საქმე? რატომ ვერ აკეთებს თუ არ აკეთებს ამას საქართველოს ხელისუფლება? მოგესალმებით. მე გამიჭირდება ახსნა, რატომ მიდიან ესეთი გზით, მაგრამ ეს რომ არასწორია, ეს არის უდაო, იმიტომ რომ იქ არის განსაკუთრებული საჭიროების ჰუმანიტარული ვითარება, ეს ადამიანები შევიწროებული არიან ისედაც ოკუპაციით და ანექსიური პროცესებით და ამას დამატებული თავზე საქართველოს მთავრობის ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც არ ყოფილა ფართომსჯელობის საგანი, არ ყოფილა შესწავლილი ჰუმანიტარული საჭიროების ორგანიზაციების მიერ, ჩართული არ ყოფილა ჯანდაცვის სფეროს მენეჯმენტის ადამიანები, არ ყოფილა ფართო საზოგადოებრივი განხილვის საგანი და ესე მოჭრილად დაუწესეს ხუთდღიანი каранტინი ადამიანებს, რომლებიც როგორც ფატმა უჩამ აღწერა, ვერ გადმოდიან უბრალოდ ამდენი ხნით და სასიკვდილო გზას მიმართავენ და მარშრუტებს იმისთვის, რომ აარიდონ თავი საკუთარი მთავრობის დაწესებულ არაკეთილგონიერ შეზღუდვას. ეს არის შედეგი, რომ დინარემ ჩამოიტანა აგერ ამდენი ადამიანის ცხედარი და ეს არის ტრაგედია ჩვენი ერის და საერთოდ არ მოდის შესაბამისობაში თითქოს ჩვენს დაანონსებულ მშვიდობიან და ესეთ კონფლიქტის მოგვარების მშვიდობიან გზებთან და ხალხთაშორისი კავშირების გაძლიერების პოლიტიკასთან. სულ მცირე რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის რომ სტრაფი ტესტირების მექანიზმი იყოს შემოღებული და ადამიანებს 24 საათზე მეტი პერიოდით არ დაჭირდეთ ოკუპირებული ხაზის გასწრივ იქ დაყოფა და მერე წავიდნენ ბაზარში იქნება თუ სხვა მოილიონ თავის პენსიის აღება თუ რა მოილიონ თავისი საჭიროებები და დაუბრუნდნენ უკან საკუთარ ოჯახებს, სადაც ელოდებიან მცირეწლოვანი ბავშვები და მოხუცები. მოკლედ ეს რაღაცა დაждდება ალბათ რაღაც თანხა, მაგრამ არც თუ ისე დიდი, რომ ქვეყანას არ უღირდეს საკუთარი მოქალაქეების ასეთი ტიპის დისკომფორტი. და საჭიროებებისკენ ხომ უნდა წარმართოთ ეს თანხები? კოვიდ სასტუმროებში რომ დაულექოთ ეს ფული არარაციონალური მიზნებიდან გამომდინარე და არარაციონალური გათვლებიდან გამომდინარე, ამას არ ჯობია ადამიანური უსაფრთხოების ადამიანურ საფრთხეობაზე დავხარჯოთ ეს ფული? არ დაждდება ეს იმდენი, ხო? ადრე თქვათ გადმოდიოდა დღეში, არ ვიცი, 100-ზე მეტი ადამიანი ალბათ ასობით და დღეს გადმოდის ძალიან ცოტა, ალბათ 70-ზე ნაკლები. აი, ელემენტარული საკითხია, ხო? აი, ადამიანი, რომელსაც მაგალითად ზუგდიდში აქვს საქმე და უნდა დაბრუნდეს უკან, თუ მას 5-დღიან каранტინში უშვებ, ის რა თქმა უნდა ამ გზით წამოსვლას კი არ არჩევს, არჩევს აი იმ სასიკვდილო გზით წამოსვლას, რასაც მე ძალიან ძიმე შედეგები მოყვება ხოლმე. სამართლებრივადაც არასწორია, როდესაც საქართველოს მოქალაქეს მის ტერიტორიაზე გადაადგილების საშუალებას არ აძლევა. ეს როგორც უცხოეთიდან შემოსულს, ხო? ანუ აღიარებთ, რომ ის ტერიტორია ჩვენი არ არის? ნამდვილად დისკრიმინაციული. ეს სამართლიანს. ეს არ არის სამართლებრივად. ყველაფერს თავიდან დავანებოთ, სამართლებრივად არ არის სწორი ამ ადამიანებს. მაგალითად შეუძლიათ უჩივლონ საქართველოს ხელისუფლებას და გადაახდევინონ შესაბამისი კომპენსაცია იმისთვის, რომ და პლუს ამას მოაქვს პრაქტიკული შედეგები, როდესაც ადამიანები ეს საერთოდ საწუთავად ახეთასევე რომ უცხოელებთან დაკავშირებითაც იყო, ხო, ძალიან ბევრ უცხოელს, მათ შორის ჩვენს მეზობელს, ძალიან კომფორტული გარემო შეუქმნეს, უფრო კომფორტულად შემოვიდა საქართველოს სათახლის წინ. ამ ფონზე კიდევ ძალიან გალელების საყვედურს ასევე მე დავასახელებ ერთ-ერთი რასაც ამბობენ. ფონზეს და ამ შემადგენლობას თუ გულისხმოთ, ეს ხო საერთოდ სრული მარაზმი, ეს ხო სრული каранტინი, ეს ხო საერთოდ სრული მარაზმი იყო, როდესაც ჩვენი მოქალაქეები წყალში იხჯობიან და ის ფოტო ძალიან ისე каранტინი არის დავასრულებარემ რომ каранტინი რომელიც არის ფაქტურად ჩერჩევითი, ჩვენ ნახეთ და გალერებს აქვთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არაერთი პოლიტიკოსი მათ შორის ბოლო თვეების განმავლობაში ყოველგვარი каранტინის გარეშე მოგზაურობდა აფხაზეთში და დაბრუნების შემდეგ მათ არ მოუწიათ იგივე каранტინის. კი ბატონო, ქალბატონ ეკას მინდა ვკითხო.